ეს განსახილველი საკითხია, რადგან ჩვენ არ გვაქვს მონაცემები. სწორედ ამისთვის ვიკრიბებით ჯენევაში, მაგრამ მინდა გამოვთქვა ჩემი კმაყოფილება იმ ურთიერთქმედების გამო, რომლებიც ოლიმპიადის მომზადებისა და მსვლელობის პერიოდში არსებობდა. სწორედ ურთიერთთანამშრომლობით საქართველოსა და აფხაზეთთან ჩვენ შევძელით ოლიმპიადის ინციდენტების, თავგადასავლებისა და ტერაქტების გარეშე ჩატარება. ეს აჩვენებს, რომ ჩვენ შეგვიძლია ვითანამშრომლოთ, როცა გვინდა და რა სფეროშიც გვინდა. გადმოწეული საზღვრის პრობლემა ოლიმპიადის დასრულებისთანავე აღმოიფხვრა.